რამდენად მჭირდება მე მზისგან დამცავის გამოყენება რეგულარულად შენობის შიგნით? კი, კარგი კითხვა არის რეალურად. კარგი კითხვები მაქვს დღეს. კი. რეალურად ჩვენ თუ ვიმყოფებით დახურულ შენობაში, ისეთ დახურულ შენობაში, სადაც შეიძლება მზის სხივი არ შემოდიოდეს და უბრალოდ იყოს განათება, თუნდაც LED განათება, ამ შემთხვევაში რისკი ნაკლებია ულტრაიისფერი სხივების მოხვედრის კანზე და შემდგომ, ასე ვთქვათ, ულტრაიისფერი სხივებისგან მიღებული დაზიანების. მაგრამ არსებობს კიდევ ესეთი ხილული სხივები, blue light, ანუ ლურჯი გამოსხივება, რაც დროთა განმავლობაში იწვევს კანზე ლაქების განვითარებას. აქედან გამომდინარე სასურველი არის, რომ თუ ვიმყოფებით ესეთ დახურულ შენობებში, გამოვიყენოთ ისეთი მზისგან დამცავები, რომლებიც დაგვიცავს ჩვენ ულტრაიისფერ სხივებთან ერთად, ასე ვთქვათ, ლურჯი სხივებისგან, ხილული სინათლისგან და ამ კუთხით სასურველია, რომ განვიახლოთ. თუ ჩვენი პრიორიტეტი არ არის მაგალითად ის, რომ ვიყოთ დაცულები ხილული სხივებისგან, კი ბატონო, შეგიძლიათ არ განიახლოთ, მაგრამ როგორც წესი, უკვე რომ ვიგებთ, რომ ხილული სხივები დროთა განმავლობაში კანზე იწვევს პიგმენტურ ლაქებს, უკვე ეს კითხვის ნიშანი მგონია, რომ უკვე იხსნება.